Gaurkoul vitarebeshi gardatsvlili Badri Tabidzis mkvlelobis gamoziebas prezidentis rezidentsiasdan amjrad meugle Sopo Kiladze itkhos. Kiladzis tkmit mis deda mtilsa da muls prezidentis sasakhlesdan shauratsqopa miaghenes. Misi ganskhadebit Ketevan Gadelia da Lika Tabidze zugdidian Tbilisisken 9 dgis ganmavlobashi fekhit modiodnen, tumsa prezidentis administratsiidan mat aravin gamokhmaurebia. Kiladzis tkmit natsemia Ketevan Gadelia da dablogilia misi mobiluri telefoni. Gami sori saat iknoboda, rodesat chem dedam til da chem mulidren ak, elodebodnen ro ratom gatsvinme gamovidoda da etqoda pasuxan miigebda batoni Saakashvili, magram moxta ise ro movida ramodenime mankana da zala ixmaris da tsaiqvanes. Aris chem dedam til natsemi aks dalurjebuli kheli da chem meuglis surati ari gatexili, aravis are ses pativis saertot rogur sheileba eseti sadistoba me ver vxtebi. Chem dedam tilis telefoni dablokes, imtom ro ar daereka vinmestan Zugdidan pehi chamusul kalbatons patrulma prezidentis rezidentsia izulebita atoebina gaurkoul vitarebeshi gardatsvlili Badri Tabidzis deda Ketevan Gadelia ambobs rom ghamis 2 saatistvis masdan sapatrulo politsiis 30-amde tanamshomeli mivida da zugdidchi dabrunneba moskhova uarqopiti pasuxi shemdeg ki politsielebma kalbatoni zalis gamoqenebis sapatrulo politsiis mankanashi chasves Tabidzis deda ambobs rom mas sxeulze dazianebebi aghenishneba Ketevan Gadelia ixsenebs rom mas zugdidisken sapatrulo politsiis randomime mankanit miatsilebnen masdan ertad misi shvili Lika Tabidzets imqopeboda Tabidzis deda misi shvili მკვლელობის ობიექტურად გამოძიების მოთხოვნით პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვდა. ის ზუგდიდიდან თბილისში პროტესტის ნიშნად ფეხით ჩავიდა ამჯერად ქალბატონი ზუგდიდის პროკურატურასთან გეგმავს მჯდომარე აქციის გამართვას. Და მესიან ერთი 25-30 პატრული იყო და მითხრეს თავის კამერით, მითხრეს რომ აქ უკანონოდ ზიხარო პრეზიდენტი წინო და უნდა აგიყვანოთ და წაგიყვანოთ სახლში. Მე უარი უთხარი, მაგრამ მომიკიდეს ხელი. Ai ce mi surati, bauși surati, da, nairia, gamitehez, gaminat gures, ia ce mi helilo da inaho, surati, așa e buriba, ai helis monachidi. Da, gmitehez, o ce, acea că bi era varto, ce da, la peria era varto, calbatul nu gheșinia, o gondo și nu unda, ți-ai gondo zugdici. Sahal Khodam Soli Mesa Kutristus Kone Bistaka Dare Biskasa Chirubis Suplebis Minichebasitros. Sahal Khodam Sol Madaits Goramdeni Mesazuka Dubistis Gargats Nobilisak Mishesavlaro Milistaka Shirebuli Ro Global Consulting Isada Studio Maestro Sagutreba Shirebuli Satel Turiantene Bisasa Vesquadosko Pizikur Deuri Dulipirebis Sabanko Angarishe Bistaka Dare Bastanat Komia Ombudsmenis Kanskadebashi. Sakme Dagan Hilusas Gamu Equetarom Robots Nivte Bisasa Sabanko Angarishe Bistaka Dare Bashe Hebuda Impirta Kone Bastrom Lebit Sislis Samar Tolzarmo Bisas Khare Sarzarmo Gendin. Aritmen Bra Შესაბამისად, სახალხო დამცველმა წინადადებით მიმართა საქართველოს პარლამენტს განახორციელოს სათანადო ცვლილებები საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, რაც შექმნის ეფექტურ საშუალებას სამართალდამცავი ორგანოს მოთხოვნის საფუძველზე ყადაღის გამოყენებისას მესაკუთრის მიერ საკუთარი უფლების სასამართლოში დასაცავად აღნიშნულია ომბუდსმენის განცხადებაში. Coaliția Cartului Oțnebii Centralului Sarcevnu Ștab Stavit Saganel Zău Hânzoanele. Să amișe săhăb coaliției Sertertma Lider Mairiakli Alasani am diplomat Eptan Șahuadri Saz Ganas Hada. La ce hăba Sakartolul și agredite bul diplomat Iuri Corpus și Sada Sarte Șori și organizație Bisarma Madgen Leptan Șahuadras. Alasani Eskan Shada Bicau Bari Arsebul Sarcevnu Garemus Șahurata diplomatev. Strulit Armadgen Akondet Kogane și Real Lura Darsebul situația ze. Alasani Eskan Shada Bicau Diplomat Eptan Saubri Saz Hurat Reba Gama Hulda Aratana Bar Sarcevnu Garemus Eda Martuali Gundis Hulilan Cartului Oțnebii Saktivist Ebzezezezol. Განვიხილეთ კონკრეტული ფაქტები, თუ რა დარღვევებს აქვს საქმე სახელმწიფოს და ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, რომ ხელის შეშლა ჩვენი კამპანიისთვის, კოალიციის კამპანიისთვის არის გამუდმებით პრაქტიკულად ყველა რაიონში მთავარი მიზანი ნაციონალური მოძრაობა. Ქონდა საუბრები იმაზე, თუ როგორ აგრძელებს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი და შინაგან საქმეთა სამინისტრო საკუთარი სადარძვერვო საშუალებების გამოყენებას პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ. დღეს თუ ხელისუფლების ბერკეტი არსებობს ძალა, პოლიცია, ტყუილი, ის ახალი პოლიციური სტრუქტურა, რასაც კონტროლის პალატა დაარქვეს, თუ ეხლა უკვე სხვა სამსახური ქვია, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში თითქოს დიდი ძალა, მაგრამ იმაზე დიდი ძალა, რასაც ქვია საზოგადოება, რასაც ქვია ხალხის მხარდაჭერა, რასაც ქვია ის თვით შეგნება, რაც საქართველოს მოსახლეობას აქვს, ამაზე დიდი ძალა არ არსებობს.
სააპელაციო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის საჩივრის განხილვა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. Ამ წუთებში კი კახიკალაძის საჩივრის განხილვა იწყება თბილისის საქალაქო სასამართლომ. კახიკალაძე 16.954.860 ლარით, ბიძინა ივანიშვილი კი 20.243.827 ლარით დააჯარიმა. ფინანსური მონიტორინგი სამსახურის ინფორმაციით 2012 წლის განმავლობაში გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა ბიძინა ივანიშვილმა და კახიკალაძემ კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან ნაკდი ფული სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ივანიშვილმა გაანაღდა 5.542.115 ლარი, ხოლო კალაძემ 3.388.812 ლარი. აუდიტის სამსახურის მოსაზრებით კოალიციის ლიდერებმა თანხების ხარჯვის მიზნობრიობა ვერ დაასაბუთეს. Cartulii ოცნების 16 შემომწირველთან დაკავშირებით საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება კი ძალაში დარჩა. Cartu Bank-ის 8 თანამშრომლისა და კოალიცია Cartulii ოცნების 8 წარმომადგენლის სააპელაციო საჩივრებს საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების გაუქმების შესახებ სააპელაციო სასამართლო ერთდროულად სამ დარბაზში განიხილავდა. Სასამართლო პროცესებზე მოსამართლეებმა მხარეების არგუმენტები მოისმინეს, რის შემდეგაც რამდენიმე წუთში გადაწყვეტილება გამოცხადდა. დაჯარიმებული პირების ადვოკატები სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებენ, რადგან მათი თქმით სასამართლო უტყუარი მტკიცებულებები მხედველობაში არ მიიღო. Თბილისის საქალაქო სასამართლომ 10 აგვისტოს ქართულ ოცნებაში უკანონო შემოწირულობის განხორციელებისთვის ქართულ ბანკის 8 თანამშრომელი, მათ შორის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი და კოალიცია ქართული ოცნების 8 წევრი გადარიცხული თანხის 5 მაგიოდენობით დააჯარიმა. ჯარიმის თანხამ საერთო ჯამში 500,000 ლარი შეადგინა. Რუსთავის მერიასა და ქართულ ოცნებას შორის თვითმართველობის ინიციატივით გამართული მოლაპარაკება უშედეგოდ დასრულდა. 19 აგვისტოს დაგეგმილ კოალიციის აქციასთან დაკავშირებით პოზიციას არცერთი მხარე ერთმობს. მერიამ ქართულ ოცნებას მათ მიერ პირველ განაცხადში მითითებულ ერთ-ერთ მისამართზე მეგობრობის გამზირზე მისცა რეკომენდაცია, თუმცა კოალიცია შეთავაზებას არ ითვალისწინებს. მიზეზი აქციის შარტავას მოედანზე გასამართად სააგიტაციო პროცესის დაწყება არაც, გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. მეგობრობის გამზირზე, რომელსაც მერია ბოლო რეკომენდაციით მიუთითებს ქართულ ოცნებას პირველ ჯერზე უარი იქმნება მდინარე სარეკონსტრუქციო სამუშაოების გამოუთხრეს, რის შემდეგაც კოალიციამ აქციის გამართვის ადგილად ჩარტავას მოედანი დაასახელა. მერიაში აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კოალიცია რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებს, პასუხისმგებლობა აქციის ორგანიზატორებს დაეკისრებათ და პროცესი კანონის ფარგლებში მოექცევა. ჩვენ თანახმა ვიყავით ორი დღის განმავლობაში შეგვეჩერებინა სარემონტო სამუშაოები მეგობრობის გამზირზე და დაგვეთმო მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე კოალიციისთვის ეს ტერიტორია. გაითვალისწინებენ თუ არა საბოლოო რეკომენდაციას ჩვენსას, ეს უკვე კოალიციაზე არ დამოკიდებული. ისინი გვეუბნებიან, რომ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ ამ აქციის უსაფრთხოებას და პასუხისმგებლობას გვაკისრებს ჩვენ კოალიცია ქართულ ოცნებას. მინდა გავმარტო, რომ რუსთავის მერია არის ვალდებული უზრუნველყოს ეს აქცია და კოალიცია ქართული ოცნება აუცილებლა 19 აგვისტოს 19 საათზე შარტავას მოედანზე გამართავს დაგეგმილ აქციას. Თბილისის რვა რაიონში ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატების ვინაობა უკვე ცნობილია. ისანში კენჭისყრის ლევან ვეფხვაძე, სამგორში მაგდა ანიკაშვილი, გუდანში ინგა გრიგოლია, ნაზალადევში ჯაბა სამუშია, ქსანიში ზაზა გაბუნია, მთაწმინდაზე ფერი ანტია, ვაკეში ნინო გურიელი, ჩუღურეთში კახა ბასილაია. რაც შეეხება საბურთალოსსა და დიდუბეს, ამ რაიონებში მაჟორიტარებს ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა მოგვიანებით დაასახელებს. თბილისის რვა რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატები ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა გიორგი თარგამაძემ ვერის ბაღის საკალათბურთო დარბაზში ყრილობა ზე წარადგინა. თავარი პრიორიტეტი, მათ შორის ეს არის სამართლიანი ტარიფებისათვის ბრძოლა. ანუ ვისაც სურს, რომ საქართველოში ქართული ენერგეტიკა ქართული ხალხის სამსახურში ჩადგეს და კაბალური მაღალი კომუნალური გაერთიანებული გადასახადებით არ უწევდეს ცხოვრება, ვისაც სურს, რომ ცირე და საშუალო ბიზნეს და მეწარმეობა ჩვენს ქვეყანაში მიეცეს გასაგანია, ეს პირდაპირ კავშირში არის სწორედ აი ამ მაღალ გადასახადებთან, მან ხარი უნდა დაუჭიროს ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას. თუ სურთ, რომ განთავისუფლდეთ ამ ავადსახსენებელი უმძიმესი გადასახადებიდან, თუ გსურთ, რომ ამ ქვეყანაში აღდგეს სამართლიანობა და გქონდეთ ელემენტარულად ცხოვრების ნორმალური საშუალება, ხმა აღარ მისცეთ ნაციონალურ მოძრაობას. აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყებიდან 20 წელი შესრულდა. თბილისში გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალთან დილიდან იკრიბებიან საზოგადოების წარმომადგენლები და დაღუპულთა ოჯახის წევრები. სამხედრო დაპირისპირება აფხაზეთში 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო. სოჭი ინგირის სარკინიგზო მონაკვეთის დასაცავად აფხაზეთის ტერიტორიაზე შესულ საქართველოს თავდაცვის სამინისტროს, ეროვნულ გვარდიას, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ვლადისლავ არძიმბას განკარგულებით შექმნილმა ეგრესოთებულმა აფხაზურმა გვარდიამ მოჩამჩირის რაიონის სოფელ ოხურ
რეისთან ცეცხლი გაუხსნა. სახელმწიფო საბჭომ სოჭი ინგრის რკინიგზის მონაკვეთის დასაცავად და აფხაზეთში ეროვნული გვარდიის შეყვანის შესახებ გადაწყვეტილება აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან არძიმბასთან შეთანხმებით 11 აგვისტოს მიიღო. შეთანხმების მიუხედავად ეგრეთ წოდებულმა აფხაზურმა გვარდიამ საქართველოს ეროვნულ გვარდიას აფხაზეთის ტერიტორიაზე გადაადგილებისას წინააღმდეგობა ოჩამჩირისა და გულრიფშის რაიონებში და ქალაქ სოხუმში გაუწია, რასაც აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყება მოყვა. სამხედრო დაპირისპირება 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. ქართული მხარის ჯერაც დაუზუსტებელი მონაცემებით აფხაზეთში 92-93 წლებში მიმდინარე სამხედრო დაპირისპირებისას ქართული მხრიდან 10000-ზე მეტი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა აფხაზეთიდან დევნილი 300000 ქართველი კი უსახლკაროდ დარჩა. დღეისდღე არის ტრაგედია ორი ერის, აფხაზებისა და ქართველების. დღეისდღეს განადგურდა გენოფონდი აფხაზების და ქართველების. აქ მარტო 3-4 ადამიანი იდერა, ყველა უნდა მოვიდეს და ქედი მოიხარეს ამ ბიჭების წინაშე. ეს არის დღე, როდესაც დაიწყო ძვა სმარტფონები, როდესაც ორი ხალხის რაოდენობიდან გამომდინარე პროცენტული რაოდენობა დაიღუპა. ეს არის უბედურების დღე, ორმაგად უბედურებაა ის, რომ სამოქალაქო ომი იყო თავს მოხვეული ქვეყნისთვის, ორივე ეთნოსისთვის და მიგვაჩნია, რომ ეს დღე არ უნდა გამეორდეს. მე მგონი ის მხარეც მიხვდება, რომ ეს იყო ჩვენი ტრების მიერ ინსპირირებული, ესე იგი, აგრესია, რომელიც ჩვენ საუბედუროდ ვერ გავთვალეთ და მოგვიწია ურთიერთ დაპირისპირება. ეს რაც გამაჩნდა იმ საღამოს, როდესაც დაგვიჭირეს ყველაფერი მივეც, ოღონ შვილი არ მომიკლათ მეტი, გოგონამ ჩემმა უფროსმა ქალიშვილმა გაასრო 5 წუთი და ჩვენ ტყვე დრო აგვიყვანეს, 18 დღეღამე გვაწამებდნენ. აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყების 20 წლის თავთან დაკავშირებით განცხადებას არცელებს დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო. ომის შედეგად დაიღუპა ათასობით და ასევე საკუთარ ქვეყანაშივე დევნილად იქცა ასეულ ათასობით ადამიანი. დემოკრატიული მოძრაობა პატივს მიაგებს ომში დაღუპულ ქართველ აფხაზ ვაჟკაცთა და იმ მშვიდობიანი თანამოქალაქის ხსოვნას, რომლებიც სიცოცხლის ფასად იცავდნენ და შეეწირნენ საკუთარ სამშობლოს, აღნიშნულია განცხადებაში. დემოკრატიული მოძრაობა იმას გამოთქვამს, რომ მოახლოეს მომავალში ქართველებსა და აფხაზებს, ქართველებსა და ოსებს შორის ნდობა აღდგება და გაძლიერდება. განცხადებაში აღნიშნულია, რომ მიხეილ სააკაშვილმა და ნაციონალურმა მოძრაობამ დიდი ხანია ამოწურეს საკუთარი რესურსი და არაფერი კეთდება მათი მხრიდან კონფლიქტების დარეგულირებისთვის. მეცხრეებს მუშაობაში ხელი ისევ შეუშალეს. ამჯერად შემთხვევა ნუკრიანში მოხდა. კონტროლის პალატის ყოფილი თავმჯდომარე ლევან ბეჟაშვილი სოფლის მცხოვრებლებს ხვდებოდა, რადგანაც ადგილზე სამარშრუტო ტაქსებით მიყვანილი აქტივისტები გამოჩნდნენ. ნუკრიანში მობილიზებული იყვნენ ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები, რომლებმაც ჩვენს გადამყვებ ჯგუფს გადაღებისა და მუშაობის საშუალება არ მისცეს. მეცხრეარხის ჟურნალისტმა დახმარებისთვის პოლიციასაც მიმართა, თუმცა თხოვნას სამართალდამცველების მხრიდან რეაგირება არ მოყოლია. შენ ახალ ჟურნალისტიკის ანტისახე და აი როწახვედი და თქვი რომ ნათიაო დამდევსო და იძახსო შენ და ჟურნალისტობა უნდა ვისწავლო, კარგად ვერ მიგიტანი ადგილამდე, ამბავი ეწובה იმდენი მეხსიერებაც არ აქვს, უნდა მიხვიდე და უთხრა ნათიამ ასე მითხრა რომ მე შენ იმიტომ და ვისწავლო როგორი ჟურნალისტი არ უნდა ვიყო. ჩვენი თავარი ამოცანა არის ეს ამ ცოტაში რომ ფევაგის გურჯაანის ხარების ლაგოდეხის მოსახლეობა და საერთო მოსახლეობა მიიღოს ადეკვატური დახმარება მთავრობისგან კომპენსაციების სახით და სხვადასხვა დახმარებების სახით, ის რომ პროცესში ვარ ჩართული, ამ პროცესის პარალელურად მე ასევე როგორც პრეზიდენტი სამომადგენელი ვხდები მოსახლეობას კახეთის სხვა რაიონებშიც, რომ ვიცოდეთ რეალურად მოსახლეობას რა აწუხებს. გიგა ბოკერია ქართულ ჟურნალისტებზე მთავრობას უწესრიგო და ყველაფერზე წამსვლელი მედიის ატანა უწევს. ასე პასუხობს უშიშროების საბჭოს მდივანი Associated Press-ში მედიაზე ზეწოლის კონკრეტულ ფაქტებს. ბოკერია უცხოელ ჟურნალისტთან ხაზს უსვამს, რომ ჟურნალისტების ნაწილმა ახალი სტანდარტები თავად დანერგა, რეალურად კი ქვეყანაში სიტყვის თავისუფლება საფრთხის ქვეშ არ არის. წინასაარჩევნოდ ქართულ მედია გარემოს Associated Press-მა ვრცელი სტატია მიუძღვნა. ჟურნალისტების დევნა, შანტაჟი და მუშაობაში ხელი შეშლა პუბლიკაციის ავტორი ყველა იმ კონკრეტულ შემთხვევას იხსენებს, რა დროსაც მედია სარმომადგენლებს თავს დაესხნენ მუშაობის საშუალება არ მისცეს ან მათზე ზეწოლა განახორციელეს. ერთ-ერთ ასეთ მაგალითად მეცხრეარხის ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას დაშანტაჟება ამოყვანილი. საქართველოს უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია Associated Press-ისთვის მიცემულ ინტერვიუში უარყოფს, რომ ქვეყანაში სიტყვის თავისუფლება საფრთხის ქვეშ არის. ქართული მედია არის ძალიან აქტიური, კრიტიკული და ხანდახან ამჟამინდელი მთავრობისადმი აგრესიულ გზავნილებსაც ავრცელებს, რაც სრულიად ლეგიტიმური და კანონიერია.
ფოკერია ახლახან მიღებულ კანონს ახსენებს, რომელმაც მთავრობისადმი კრიტიკული სატელევიზიო არხების ხელმისაწვდომობა გაზარდა. მედია ექსპერტი იანთაძე მიიჩნევს, რომ ქვეყანაში მედია გარემო რთულია და არჩევნების მოახლოებასთან ერთად ვითარება კიდევ უფრო დაიძაბება. ფოკერიასთვის ძალიან წარუმატებელი განცხადება იყო პოლიტიკური კუთხით. იმიტომ რომ მისი პასუხისგებლობა რომ ეს გარემო იყოს კანონდარღვევისგან თავისუფალი და ის ამბობს, რომ არა, ეს არის ჟურნალისტების პასუხისგებლობა, ეს არის ჟურნალისტების შიდა საქმე და ჩვენ ამას უყურებთ შორიდან. Media ექსპერტები აცხადებენ, რომ არჩევნებთან მიმართებაში მასტკერის პრინციპი არასრული 60 დღის განმავლობაში იმუშავებს, რაც თავის მხრივ მედია გარემოზე პირდაპირ აისახება. ცხადია, არ გულისხმობს საერთო ეგრეთ წოდებულ საერთო ნაციონალურ მაუწყებლებს, რომლებიც არიან, იყვნენ და ვეჭვობთ რომ იქნებიან ასევე არაკრიტიკულები ხელისუფლების მიმართ, როგორიც იყვნენ აქამდე და მეტიც იქნებიან სწორედ პროსახელისუფლო ელემენტები, როგორიც იყვნენ აქამდე და კვლავაც გაატარებენ თქვათ ასე მიკერძოებულ საინფორმაციო პოლიტიკას. რატო ხართ აღარამდენ? სტატიის ავტორმა ცალკე გამოყო მედია ჯგუფის თემა, რომლის წევრებიც რეგიონებში ჟურნალისტებს დაზდევენ და უაზრო შეკითხვებითა და ვულგარული შენიშვნებით თავს აბეზრებენ. ბოკერი ამბობს, რომ კაცები, რომლებიც ჟურნალისტებს დაზდევენ, კონკურენტი რეპორტიორები არიან და მათ ოპოზიციური მედია საშუალების აგრესიულ მეთოდს მიბაძეს. ცივდოის ტიბეთკილ შუკვანი ლონდონში დაბრუნდა და საერთაშორისო სასამართლოში ჩივილს გეგმავს. სამწუხაროდ არაჯანსაღმა ქართულმა პოლიტიკამ სპორტში შეაღწია. მე მისი ერთ-ერთი მსხვერპლი ვარ. საზოგადოებამ კარგად იცის ლონდონის ოლიმპიადის მსვლელობისას ჩემსავს გადახდენილი ისტორია. თუმცა ის უმსკავსობა, რაც დღეს ქართულ სპორტში ტრიალებს, მხოლოდ ჩემი ამბით არ შემოიფარგლება. მე ახლა კვლავ ვიმყოფები ლონდონში, გავდივარ იურიდიულ კონსულტაციებს და ვაპირებ საერთაშორისო სასამართლოს მიმართო. ბოლომდე ვიბრძოლებ სიმართლისთვის გამოვაშკარავ იმძიმე რეალობას, რაც დღეს ქართულ სპორტში არსებობს და ქართულ საზოგადოებას დროულად შევატყობინე პროცესის მსვლელობის შესახებ, ნათქვამია ბეთქილ შუკვანის განცხადებაში. ძიუდოისტი შუკვანი ლონდონის ოლიმპიადიდან საქართველოში დროზე ადრე დაბრუნდა. მან 2 აგვისტოს ქართული ოცნების ოფისში საგანგებო პრესკონფერენცია გამართა და განაცხადა, რომ ოლიმპიური სოფლიდან საქართველოში დაბრუნება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც საფრთხე იგრძნობა ნასვამ მდგომარეობაში ყოფმა ქართული დელეგაციის წევრმა გიაუდესიანმა მასთან შეხვედრა გადაწყვიტა. შუკვანის თქმით, პრობლემები მას შემდეგ შეექმნა, რაც ბიძინა ივანიშვილს მხარდაჭერა გამოუცხადა. ძიუდოისტმა ოლიმპიადაზე ასპარეზობაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ მან არაობიექტურ მსაჯობაზე რეაგირებისთვის მიმართა მინისტრ ლადო ვარძელაშვილს, თუმცა მან პასუხი საერთოდ არ გასცა. ლონდონის ოლიმპიური თამაშები ისტორიის კუთვნილება გახდა. ქართულმა დელეგაციამ საერთო ჯამში 1 ოქროს, 3 ვერცხლის და ამდენივე ბრინჯაოს მედლის მოპოვება შეძლო. ოლიმპიელები ლონდონიდან გუშინ საღამოს დაბრუნდნენ თბილისის აეროპორტში, მათ გულშემატკივრები და ოჯახის წევრებმა ემოციური დახვედრა მოუწყეს. საქართველოს ოლიმპიური დელეგაცია ლონდონიდან გუშინ საღამოს დაბრუნდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. სპორტსმენებს უამრავი გულშემატკივარი, ოჯახის წევრები, ვეტერანი სპორტსმენები და ქართული სპორტის ხელმძღვანელები დახვდნენ. ლონდონის არენებზე მოპოვებული 1 ოქროს და 3-3 ვერცხლის და ბრინჯაოს მედლით საქართველო 4 წლეულის უმთავრეს თამაშებში საერთო გუნდური ჩათვლის 39 ადგილზე გავიდა, რაც მისაღებ შედეგად ჩაითვალა. საციხარულო იყო, რომ ძალიან ახალგაზრდა სპორტსმენი გაგუხდა ოლიმპიური ჩემპიონი, ანუ ძალიან გამოსილი სპორტსმენებისგან, რასაც ველოდებოდით, მათ ბრინჯაოს და ვერცხლის მედლებით დაკმაყოფილება არჩიეს სამწუხაროდ ესე გამოდგა. მაგრამ გუნდი ძალიან ახალგაზრდა არის და გაძლევთ პირობას, რომ რიოში ძალიან ძლიერი ოლიმპიური გუნდის შემადგენლობა გვეყოლება. ერთადერთი ოქროს მედალი ძიუდოისტმა ლაშა შავდათუაშვილმა მოიპოვა, რომელსაც კომაგებმა განსაკუთრებულად თბილი მიღება მოუწყვეს. ოვაციები სხვა მედალოსნებმაც დაიმსახურეს. ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდული შემადგენლობის კონი საქართველოს წარმომადგენლებს იმედი აქვთ, რომ 4 წლის შემდეგ რიო-დე-ჟანეიროში გასამართ ოლიმპიადაზე საქართველოს დელეგაცია კიდევ უფრო დიდ წარმატებებს მიაღწევს. საქართველოს ყველა შემადგენლობის აბსოლუტურად ვერჩი მიდგას და რა ვითამეხმარა ამ წარმატებაში და მეც ხალობი ყველაფერი და მე ეს მეცემა ჩემო, რომ ცოტა მოყოფილი ვარ ფინანსში დავობით, რა თქმა უნდა. გულდაწყვეტაც იყო, რა თქმა უნდა, ფინანსაგემ ორ თამაშებზე ცოტა ძნელი არის და რა ვიცი რა. პატარა წარმატება ეს, დიდი წარმატება არ არის, რა თქმა უნდა, დიდი წარმატება არ არის. ოლიმპიური მედლის მფლობელებს საზეიმო დახვედრა მოუწყვეს გორელებმა და წარმატება მიულოცეს. 2012 წლის ლონდონის ოლიმპიადაზე მოპოვებული 7 მედლიდან 3 გორელებმა მოიპოვეს. ლაშა შავდათუაშვილს, ლადო ხინჩაგაშვილს და გიორგი გოგშელიძეს გულშემატკივრები ფეირვერკებით შეხვდნენ.
Olimpiur preziorebs korelebma sazaimo dakhvetra mouzqes. Lasha Shavdatuashvilis, Vladimir Khinchegashvilis da Georgi Kokshelidzes korelebma tsarmadeba miulotses. Tslevandel olimpiadaze mopovebuli 7 medlidan 3 gorelma sportsmenebma moipoves. Qolaze mkhurvali aplodismentebi olimpiur chempions Lasha Shavdatuashvilis 5 tsilad. Zambert Կորելի մջիտավեպիս արմատեպիտ հարանակլև ամակովնեն մատի մից ուրդնելեպի։ Ես դուքեն չյենի էրի գաղախար, չյենի սամպշամլով գաղախար, բետինի էրի ապիրոն էբա, ռոզենսա թավիսի կցևիտ, թավիսի թիսեպեպիտ բերևաս Կանցխոբիս շեքումնաս զումբա դա միսի բենդից դիլովդա։ Սազակ օրինտալիստք միտ կամարջոբա ոլիմպյուր պրիզորևս մուսիկ ալուրմա բենդմա սաղուկետեսո ռեպերտուարիտ մի ուլոցա։ Չյեն իմ խրիդան ուերտևիտ համ Իկնեպա չյենի ուղիտան թելի այամ խոլապրիս մի մարդ մադիլիրեպիս գամուխատվա չյենի կոնցեպտի սախ։ Լաշա Շավդատուաշոս, Վլադիմիր Խինչեգաշոս ադա Գիորգի Կոկշելիձես արմատեպա ադգիլոբրվի խելի սուպլեպիս ծարմումատ գենլեպած մի ուղոցես Ախալի սամզե բրունդեպա պիրդապիրատերսի սապելացիո սասամարդլոշի ամդեն մեծ ութիսի ինդասրուլ դա բիզինայ վանիշուլի սաչիվրիս կանխիլլա սասամարդլում ծալաշի դատավատ պիլիսի սակալակո սասամարդլոս կադեսխոտ Պիրեպմա բիծինայ ուվանիշուլ մադակ ախի գալածեմ կուտնույլի սաբանք ու անգարիշե բիդա նաղդի պուլի սախիտ դանիշնուլ էպիս միտիտեպիս կարեշ է սոլ դուրի թանխեպի գայիտանես դասախել է բուլ պերիոչի բիծինայ Դա պարադոքսուլի խոյելա դատգենել է վեպշորիս ռոնլեպիտ բիզի նայվանիշուլիս ան կոալիցիը կարտուլի ոցնեպիտ մի մարդիքն է գամոտել է։ Սակմայիս արիսրով առատու սախանցիպով ավդիտիս սամսախուրս արձար դա այդիո վիդիո ասալա, ռոմելից ադաստուրած, ռոմելից ադաստուրած ինպակց, ռոմ թանխա, ռոմելից կոնտրոլի պալատիս կիսեպի, թիտքոս ուկան նոշեմոցրովովի սախիտիքնա շետանիլի, բիզինդանիշուլիս միր, սինավդուլը Հաչ է խեպատգիս խոմնիշնոլու անամբեպս կախիչի ստիքի դազրալ է բուլի մոսախլեոբիստույս պուլադի կոնպեսացի էպիս տարի գեպամինի նարեոպս, պուլադ կոնպեսացի ասուլ տրամետիատասայութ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 յ Լվադամ ծոլտագայրթյան էպա պրեզտենտիս ծինաղգդեք սիսխլի սամրդլ է բրիվի դևնի ստացղեպա սիտխովց, չեսապամի սիմոտխոնիտ օրգանիսացիի սարմամատ գենլև մետղես պրոկուրատուրաշի գանցխադեպա շեիտանես, ուպլվադամ ծոլ
თანასწორობის პრინციპი. შავანაძემ დიდგორობის დროს ერთ-ერთი პოლიციელის კომენტარიც მოიშველია იმასთან დაკავშირებით, რომ სამართალდამცველები სახალხო დღესასწაულზე ხალხს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მიერ მიწოდებული სიების საფუძველზე უშვებდნენ. ჩვენ დღეს შევიტანეთ ეს მასალები პროკურატურაში, ვითხოვ დაუყოვნებლივ გამოძიების დაწყებას და სისხლის სამართლებრივი დევნას პრეზიდენტის მიმართ, ვინაიდან აშკარაა დანაშაული, გვაქვს აღიარებითი ჩვენებები პოლიციელებისა და სამწუხარო არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ საერო დღესასწაულები გადააქცია პარტიულ დღესასწაულებად. ქართული ოცნების თელავისა და გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების ამორჩეველთან შეხვედრების ჩაშლა იქვე მობილიზებულმა ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა სცადეს. გელა სამხარაულმა და მანნა ბერიკაშვილმა თელავში სოფელ ვარდისუბანში ადგილობრივებს კოალიციის სამოქმედო პროგრამა წარუდგინეს და სოფლის პრობლემები მოისმინეს. უკავშირდება იმ ახალგაზრდობას, რომელიც ასე კი არ ფიქრობს, ასე დარიგებული. ასე ჩვენს ნახეთ მეტად ერთად ფიქრობს ახალგაზრდა. ახაცე შეიძლება იყოს არწმუნო, ან აჯერო შენ ან მისი დაიჯერო, მაგრამ როცა ის ასე დარიგებულია, დაიყვირებს და გარბის. არჩევანი გავაკეთოთ, როდესაც მივარ საარჩევნო. იმიტომ რომ ფრაზის გარდა რაც უნდა დაიყვიროს, მე კი არ აღვიქვი. ეს არის ტრაგედია. ეს არის ტრაგედია ჩვენი პროცესის, ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული ამბავი. ძირითადად თუ ერთ პრობლემას ვაწყდებით, ეს არის ინფორმაციის არარსებობა, განსაკუთრებით სოფლად ცხოვრებ მოსახლეობას შორის. და მეორე პრობლემა, რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის ერთი და იგივე ადამიანის ჯგუფები, რომლებიც მუდმივად დაკვირვებიან თან და ერთი და იგივე ხასიათის, ერთი და იგივე სახის კითხვებით ცდილობენ ჩვენი შეხვედრების ხელი შეშლას. სიმართლე ყველაფერი, აბსოლუტურად სიმართლე. და 100% ჩვენ დობიმე ყველაფერს, რომ ივანიშვილი გაიმარჯვებს და ივანიშვილი მოვა ხალხის ხელში. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კახი გალაძე სამტრედიაში სოფელ ბაშის მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრის ჩაშლა სოფელში სამტრედიიდან საგანგებო ჩასული ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ცდილობდნენ. განსაკუთრებული აქტიურობით სამტრედიის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი ლევან მეძმარიაშვილი გამოირჩეოდა. ბაშელების მხრიდან ამ ფაქტს უარყოფითი რეაქცია მოჰყვა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მიერ. ხელის შეშლის მცდელობის მიუხედავად გალაძემ ადგილობრივებს ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო მოსახლეობისგან კი სოფელში არსებული პრობლემების შესახებ მოისმინა. შვიდათ მძინას, როცა აჩაღები დამესხე. მითუმეტეს პრეზიდენტი სააკაშვილი იყო, მარა მერე მოაგვარა. მე საქმელი რო ამ ქონდეს, მაინც ეს მირჩევნია. რაპირებს, ვინა? მისი აქცია როცა არის, მისმე, ჩვენ პირი ვარ. ყველაჩუმე. გადაურევს, ახა იმ კაცის აზრი მივისმინოთ. დაისახელეთ, ვინ არის ეს კაცი, რომელიც გვარი სახელი და ვინ არის ის? მეძმარიაშვილი ლევანი. თქვენ დაინახეთ, იყო მცდელობა შეხვედრის ჩასვლისა, მაგრამ არ გამოუვიდა თვითონ მოსახლეობამ ყველას გასცა საკადრესი პასუხი. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ შეხვედრებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხალხმა იცოდეს იმასთან დაკავშირებით, თუ რას მიირდება ბატონი ბიძინა, ქართული ოცნება, ჩვენი გუნდი, რა იქნება მომავალში, რომ თითოეულ მოქალაქეს ეს კონდეს გათვითცნობიერებული და მერე ის ადამიანი, როდესაც მივა საარჩევნო ყუთთან, ან თავისუფლად დააფიქსიროს თავისი აზრი. ნაციონალური მოძრაობის დეპუტატობის კანდიდატის არჩილ გეგენავას მომხრეებმა ზაზა პაპუაშვილის წინასაარჩევნო შეხვედრის ჩაშლა სცადეს. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მთაწმინდის რაიონში ზაზა პაპუაშვილმა წინასაარჩევნო კამპანია ოქროყანიდან დაიწყო. მან პირველი შეხვედრა ამორჩეველთან 22 საჯარო სკოლასთან ჭავჭავაძის ქუჩაზე გამართა. ინფოცხრა ოქროყანის მცხოვრები ქალბატონი ჩაწერა, რომლის მეუღლე 2011 წელს მოსკოვში ეროვნული ნიშნის სახლთან ახლოს ცეცხლსასროლი იარაღით მოკლეს. ქალბატონმა საუბრისას მთაწმინდის ამჟამინდელი მაჟორიტარი დეპუტატი არჩილ გეგენავას ახსენა, რომ ორი ქალბატონის განსაკუთრებული გაღიზიანება გამოიწვია. მათ შეხვედრის ჩაშლა სცადეს, თუმცა დაძაბული სიტუაცია ზაზა პაპუაშვილმა განმუხტა. ინფოცხრა წერს, რომ ოქროყანელებმა ქალბატონებში ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები ამოიცნეს. რატო უნდა ჩააგდეს ხალხი ასე მდგომარეობაში? შეიძლება სასწრაფო დახმარების პრობლემა იყოს, შეიძლება წამლის და აფთიაქების პრობლემა იყოს, შეიძლება კაცო არხების ყურების პრობლემა იყოს. აქ ძალიან ფაგიზი თემები არის, ძალიან რთული თემებია. არის რაღაც თემები, რომლებიც ძალიან მალე ორ კვირაში, ერთ კვირაში, ერთ თვეში თან ახლოში მოგვარდება. არის რაღაც სერიოზული თემები, რომელსაც ძალიან რთული ანალიზი ჭირდება, ძალიან მაგარი სპეციალისტების დასკვნები
ნაკლებია საჭირო, რომ ეს მალე მოგვარდეს. Cartolii ați nevis majoritari deputatul biscandidat Itea Culukiani nazala de vizcea ionis măsahle obașa ahtama. Nadgălăbri uev scoalicii istine sarcevi no programa gaac no damat probleme psma usmina. Itea Culukiani ma cartolii ați nevis prioritetat xel misiac tombi janda cua da umușeuri bistaz gila da asahela. Ჩვენ დღეს გავაცანით მორიგ ჯერ ნაძალადევის მოსახლეობას ჩვენი ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც უკვე მოქმედებს საჩხერეში და გვინდა ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით, რომ ეს პროგრამა მთელ საქართველოზე გავრცელდეს, როგორც კი შეიცვლება ხელისუფლება. Ჩვენ აგრეთვე მათ აუხსენით, თუ როგორ შეიქმნება სამუშაო ადგილები იმ გამოცდილების წყალობით, რომელიც ბიძინა ივანიშვილს აქვს მთელი თავისი მოღვაწეობის მანძილზე სამუშაო ადგილების შექმნის დარგში. ყველა შევთანხმდით იმაზე, რომ დადგა ნაძალადევის რაიონში ცვლილების დრო, დადგა დრო, რომ 12 წლიანი უშედეგო საქმიანობის შემდეგ ამჟამინდელი მაჟორიტარი აღარ იყოს მომავალ პარლამენტში. Naționalul მოძრაობიდან obișnuit, deputatul Samadashvili, რომელიც 4 წელს გადააგორეს, შემდეგ მეორე 4 წელს გადააგორეს, თუ არ ვწდები, მეოთხე მოწვევის პარლამენტარია, უკვე ახლაც დეპუტატობის კანდიდატია და ასე დაპირებებით მხოლოდ არჩევნების წინ მოვა, რაღაცა შეგვიდება და ვარ გაუსაძლებს მდგომარეობაში. ახლა მე მოვედი, მინდა გავეცნო ქართული ოცნების programas, rascundebian, raikneba, jamteloba, tavisupali sa samartlo, ez dazgveba da mai intereseps. Kurdjanis gamgebobis socialuri samsakhuri specialisti Marina Chitineshvili Kakhetis sainformatsio centrtan intervyushi ambobs, rom Saakashvilze aphanateps Chitineshvilis sachivris saphuzolze 22 iulis kartuli otsnebis tsevri Georgi Natroshvili daakaves. Mas 30-dghiani patimroba aks mischvili saubaria stikei dazralebul sopel Vashnetsianshi mokhtar incidentze. Kurdjanis gamgebobis socialuri ganitarebis samsakhuri specialistma Marina Chitineshvilma kartuli otsnebis liders, romelis stikei dazralebulebs khvdeboda sitqveri sheuratsqopa miagena. Kartuli otsnebis aktivist Georgi Natroshvili, რომელიც სოფელ ვაჩნაძიანში ცხოვრობს და სტიქიით დაზრალებულია, ჩიტინაშვილს ჯერ გაჩუმებდა და ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა უარის მიღების შემდეგ იმას სახეში ხელი ჩაართვა. Natroshvili პოლიციამ რამდენიმე წუთში დააკავა, სასამართლო მას 30-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ვიდეო ნანახი გაქვთ ეს კადრები რაც გავრცელდა? თქვენს რო აგრესიული ხართ იქ ძალიან. Ce agresiuni, ce ce prezident, ce ce bințuri să mă drebă, bă, mă mergare, o, mă arată lihă, e gătii ala ce. Că e n-a crăgă oale, bă, tam s-am s-apur, și am oale o bebe găgis riet. Ce e găgălia, mă, bă, calacă, mă priadă, ce am oale, mă, mi-s mână ține, mi-s curile. A, ki, rept, ho, am o tăxși. Da, e s, plăcă te birom, ca cu tutianii să arce, nu numrit ca cruli. A, e s-o, mă, am din țelie, e s, plăcă te birom, mi-mi s, e s, mi-i toară, ca cruli, o, ai, vici ce mă oară, ai, am asta, ucire, care, absolut, მოისხიდეს თუ არა გურჯაანში ქართველი მოჭიდავეები სოფელ ძირკოკში ფინალისტებს მედლებთან და დიპლომებთან ერთად ფულადი პრემიები და თითო ცხვარი გადასცეს. ორგანიზატორების თქმით, საჩუქრები ჭიდაობის შეჯიბრებაში გამარჯვებულებისთვის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტრომ და კახეთის გუბერნატორმა დააწესა. თუმცა ამ ტურნირის შარშანდელი გამარჯვებულები იხსენებენ, რომ ფულადი პრიზები წელს პირველი შემთხვევაა. საინტერესოა ისიც, რომ შეჯიბრების დროს მობილიზებული იყვნენ ნაციონალური ორგანიზაციის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები, ახალგაზრდებს მმართველი პარტიის საარჩევნო ნომრიანი მაისურები ეცვათ. Kuriaši randenime dgia chovelebis vaktsinatsia mimdinareobs sakonlis atsrastan dakavshirebit rtsgunebulebi mosakhleobas tsinas ar aptkhirlebnen adgilobrivebi amboben ro mosakhleobis opozitsiurat ganqobili natsili soplis rtsgunebulma ar gaaptkhila kartveli otsnebis tsevris surab godrikadzis tkmit chovelebis politizireba da saarchevno nomrebis mikhadvit daqopa mistvis miugebelia soplis rtsgunebuli gia berizeki metsriartan satelefono saubershi ambobs rom mosakhleobis politikuri nishnit daqopa ar mokhtara chon agureben amen talgas daushvat რო რა შეიძლება ერთ ადამიანს გაფრთხილება, თუ კი ყველა ოჯახი აბსოლუტურად გაფრთხილებული იყო, გარდა ჩემისა. Წაღვერში გასულ წლებთან შედარებით დამსვენებლის სიმცირეა ადგილობრივები და ტურისტები ამას მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას უკავშირებენ. მოვლელია წაღვერის ცენტრალური პარკიც, დამსვენებლების თქმით დაბინძურებული და მიუდგომელია მშავე წყლებთან მისასვლელი ტერიტორიაც. Moșlivi infrastructurii se dă gvian gaxnili sezonis gamo, ca gvârțels, naklebi turistii agit haus.
არ მოგწონს, მოუხერხებელია. მოუხერხებელია პირობები. რესურსი აქ ამათთვის გადასარევი, ბუნებრივად არის ძალიან კარგად გდოს, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ არის საშუალო მოულელები. საშუალო არის გასუფთავების პრობლემა, არის ტრანსპორტის პრობლემა. ბორჯომში, ბაკურიანში, კუკუშის გარდა ფაქტორად ვერფით გადავდივარ. დამსვენებლების თქმით, კურორტზე არც სანიტარული ნორმებია დაცული. დაბინძურებულია ქუჩები და მინერალური წყაროების მიმდებარე ტერიტორია. წაღვერ სასმელი წყლის პრობლემაც აქვს. წაღვერში ადგილობრივების განცხადებით, დაბაში არსებული პირობები კურორტის სტანდარტებს არ აკმაყოფილებს, რის გამოც კურორტის რეკლამას ტურისტული კომპანიებიც ერიდებიან. აქაც ჭირდება რეკლამა. ტურისტი ვინ ჩამოდის აქ, მან არ იცის საით უნდა წავიდეს. გარკვეული პერიოდი ანდომებს იმას გარკულას, თუ სად შეიძლება წავიდეს და ნახოს ესა თუ ის ისტორიული ძეგლი იქნება თუ ბუნებაში გასასვლელი. წაღვერის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულის გია გონგაძის განმარტებით, სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში დაბისთვის 25,000 ლარი გამოიყო და მთლიანად ცენტრალური პარკისა და სკვერების რეკონსტრუქციას მოხმარდა. დავიდა ფული 25,000 ლარი წაღვერის პარკის რეაბილიტაციაზე. ანუ რაც შეეხება თავისუფლების ქუჩას, თავისუფლების ქუჩაზე გამგეობა დავიმატა 51,000 ლარი, რომლითაც 450 მეტრი გაიგება ასფალტი მთლიანად. და საბავშვო მხარეს, საბავშვო ბაღის მხარეს გაკეთება, ანაფრესი დაიყრება, ანაფრეზი, ასფალტის ანაფრეზი და დაკატობდება კატობით. წაღვერი ბუნებრივი ფაქტორების გამო კომბინირებულ დაავადებათა მკურნალობისთვის საუკეთესო ადგილია. დამსვენებლები და ადგილობრივები სინანულით აღნიშნავენ, რომ ერთდროს პოპულარული კურორტი ამჟამად ყველაზე მოუვლელია. საშხერის გამგებელი ზურაბ ცერცვალწე სოფელ არგვეთის მოსახლეობას შეხვდა გამგებელმა სოფლის მცხოვრებლებს. მთავრობის 4-წლიანი გეგმა გააცნო, შემდეგ კი მათი პრობლემები მოისმინა. არგვეთის მოსახლეობა უწყლობასა და უგზოობას უჩივის. რამდენიმე ოჯახი კი მთავარ პრობლემად ავარიულ სახლებში ცხოვრებას ასახელებს. შეხვედრის ბოლოს გამგებლის წარმომადგენლებმა არგვეთელებს ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო მაისურები და კეპები დაურიგეს. სახლი მეგრევა, მიწისძვრისგან არის დაზიანებული. სანამ არ მოუყვები ბავშვებიანა შიდ, მაგრამ არ იქმოქმედებენ არაფერს. საჩქერეში მიწისძვრისგან დაზარალებული ადამიანის პრობლემა მოგვარდება. ამ მოგვარების პროცესში მე ვიქნები შუამავალი, მე ძალიან კარგად ვიცი მათი პრობლემები. მაქვს ალაპარაკო საქართველოს მთავრობასთან და მე ჩემ თავზე ვიღებ იმას, რომ ნებისმიერი თემა, რომელიც დაკავშირებულია მიწისძვრის საკითხებთან, პირველ და მეორე კატეგორიის დაზიანებულ სახლებთან. დეტალებში გავესაუბრო პრემიერს და გადაწყვეტილები მივიღოთ ერთად. Ese cuando esto es bolo información molino te ganitar mi tepsa.